İdevertkal magasalma bitit koyun uğrabit kronikas 14 saatze me Keti Latsabidze var. Prokuratura arşivnebis savaraudo gaqalbebis sakmeze gamodzieba daiqo uqebis ganzxadeba da shepasebebi kronikashi. Kartuli otsnebis mxardamçeri emigrantebis bullingis kampaniya gamoxmaurebebs gagatsnobt randomime tsutshi. Hidroelektrosadguri xobi ori hesi ixsneba pirdapir etershi ktavazob dghonis ziebas. მოგესალმებით, ბატონებო და ქალბატონებო, მადლობას მოგახსენებთ მომზადებისთვის. მადლობა მინდა გადაგიხადოთ რომ შორმანძეზე ჩამოგზანდით. ახლა კი მინდა სიტყვა გადავცე ბატონ პრემიერს ირაკლი ყობახიძეს. მოგესალმებით ყველას. მოხარული ვარ რომ დღეს ვარ სამეგრელოში, ჩხოროწყუს მუნიციპალიტეტში, სადაც აღვნიშნავთ ჰიდროელექტროსადგურის ხობი ორი ჰესის ექსპლუატაციაში შესვლას. ეს არის ყველაზე დიდი ჰიდროელექტროსადგური, რომელიც საბჭოთა პერიოდის შემდეგ საქართველოში აშენდა. სადგურის სადგმლის სიმძლავრე არის 44.5 მეგავატი და ელექტროენერგიის გამომუშავება არის 202 მილიონ კილოვატ-საათი. ინვესტიციის მოცულობა გახდა 63 მილიონი დოლარი. 300 ადამიანი იყო დასაქმებული ამ მშენებლობაზე. ეს არის უმნიშვნელოვანესი პროექტი, რომელიც ხელშეუწყობს, რა თქმა უნდა, ჩვენი ეკონომიკის კიდევ უფრო მეტად განვითარებას და ჩვენი ენერგეტიკული დამოუკიდებლობის კიდევ უფრო მეტად გაძლიერებას. პროცესები დაიწყო 2015 წლიდან და ექსპლუატაციაში არის უკვე ჰიდროელექტროსადგური შესული. მე მინდა კომპანიას გადავხადო განსაკუთრებული მადლობა შეპეს ქართული საინვესტიციო ჯგუფი ენერგიის წარმომადგენლებს, მის ხელმძღვანელს, მადლობა ბატონ ლაშა იორდანიშვილს ამ არჩეულებრივი პროექტის, ძალიან მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელებისთვის. ასევე განსაკუთრებული მადლობა მინდა გადავხადო ამ კომპანიას მაღალი სოციალური პასუხისმგებლობისთვის. არაერთი მნიშვნელოვანი სოციალური პროექტი განხორციელდა ამ ჰესის შენებლობასთან ერთად, რაც მოიცავდა მათ შორის მდინარის გათევზიანებას, ადგილობრივი სიმღერისაც ეკვის სახალხო ანსამბლის, ასევე ვოკალურ ინსტრუმენტალური ანსამბლისთვის ხარდაჭერის აღმოჩენას, ნიკო კვარაცხელიას ფონდის ხარდაჭერას, ნიჭიერი ახალგაზრდების სწავლის დასაფინანსებლად, ასევე მუხურის ენდემურჯიშის ფუტკრის პოპულარიზაციას, გამრავლებას, ჩხოროწყოს საფეხბურთო გუნდის ხარდაჭერას და ასე შემდეგ. ეს არის, რა თქმა უნდა, მაღალი სოციალური პასუხისმგებლობის გამოხატულება და კიდევ ერთხელ უდიდესი მადლობა კომპანიის ხელმძღვანელობას ამ ყველაფრისთვის. როგორც მოგეხსენება, ჩვენ გვაქვს ძალიან ამბიციური გეგმები ეკონომიკური ზრდის თვალსაზრისით. ჩვენ მქონდა ძალიან კარგი 4 წელიწადი ეკონომიკური ზრდის კუთხით, როდესაც 40 მილიარდი ლარით გაიზარდა ჩვენი ეკონომიკა და როგორც მოგეხსენება ჩვენი გეგმის პროგრამის მიხედვით, საქართველოს ეკონომიკა მომდენო 4 წლის განმავლობაში დამატებით მინიმუმ 40 მილიარდი ლარით უნდა გაიზარდოს. რა თქმა უნდა, ეკონომიკურ ზრდასთან უნდა სდევდეს ჩვენი ენერგეტიკული რესურსების გაძლიერება და ამ კუთხით კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ასეთ პროექტები არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ მქონდა ასევე ძალიან დიდი წინსვლა ჩვენი ენერგეტიკული რესურსების ათვისების თვალსაზრისით. 2012 წლისთვის ჩვენი ელექტროენერგიის გამომუშავება შეადგენდა 3359 მეგავატს, სადგმლის სიმძლავრის მოცულობა იყო ასეთი და 4600 მეგავატამდე არის გასული ეს მაჩვენებელი. გასული 12 წლის განმავლობაში, ანუ 37%-ით გაიზარდა ჩვენი ენერგეტიკული, ასე ვთქვათ, რესურსები და ჩვენ გვაქვს ასევე ამბიციური გეგმა. ამაზე დიდი ხანია უკვე მუშაობა მიმდინარეობს, ყველანაირი საფუძველია შექმნილი იმისათვის, რომ 2028 წელს უკვე 8000 მეგავატს გადააჭარბოს დადგმული სიმძლავრის მოცულობამ, ხოლო 2030 წლისთვის უნდა გადააჭარბოს უკვე 10000 მეგავატს. და ჩვენ გვაქვს ძალიან ამბიციური მიზანი 2030 წლისთვის, გვინდა რომ საქართველოში გამომუშავებამ გადააჭარბოს ელექტროენერგიის მოხმარებას, რაც ნიშნავს უკვე იმას, რომ ჩვენ ელექტროენერგეტიკის თვალსაზრისით ვიქნებით სრულიად თვითგმარი და დამოუკიდებელი ქვეყანა, რაც ნიშნავს, რა თქმა უნდა, ზოგადად სახელმწიფოს უფრო ძლიერ დამოუკიდებლობას ყველა თვალსაზრისით და ეს მიზანი აუცილებლად იქნება მიღწეული. უკვე კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ უკვე შექმნილია ამისათვის ყველანაირი საფუძველი და რა თქმა უნდა მუშაობა გაგრძელდება. მე მინდა მადლობა გადავხადო
ასევე ეკონომიკისა და ამგვარი განვითარების სამინისტროს, პირადად მინისტრს, პირველ ვიცე-პრემიერს ბატონ ლევან დავითაშვილს, ასევე მთლიანად სამინისტროს ხელმძღვანელობას, კონკრეტულად იმ ადამიანებს, რომლებიც ელექტროენერგიის სფეროში მოღვაწეობენ, საქმიანობენ, ენერგეტიკის სფეროში საქმიანობენ, თითოეული მათგანი სული არის, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი იმ პროგრესში, რასაც ქვეყანა აღწევს ეკონომიკური თვალსაზრისით და კონკრეტულად ენერგეტიკის სფეროში. კიდევ ერთხელ კომპანიას მინდა გადაუხადო ძალიან დიდი მადლობა, რა თქმა უნდა, ასეთ კომპანიებს დგას ჩვენი ეკონომიკური წინსვლა, ასეთი ჩვენი ეკონომიკური განვითარება და ენერგეტიკის სექტორის განვითარება. კიდევ ერთხელ ყველა იმ ადამიანს, რომელიც ჩართული იყო ამ უნიშნულოვანეს პროექტის განხორციელებაში, მინდა უდიდესი მადლობა გადაუხადო და ყველას მინდა მოგილოცოთ ამ არაჩვეულებრივი ძალიან მნიშვნელოვანი ჰესის ექსპლუატაციაში შესვლა. უღრმეს მადლობა. დიდი მადლობა ბატონო ირაკლი. ახლა მინდა ვთხოვ ბატონ ლევან დავითაშვილს, ეკონომიკის მინისტრს, რომელიც თავიდან ამ პროექტში ჩართული იყო როგორც გარემოს დაცვის მინისტრი და იქიდანაც დიდი თანადგომა და მხარდაჭერა ანახა პროექტს. მადლობა. ბატონო პრემიერ-მინისტრო, ქალბატონებო და ბატონებო, პატივცემლო სტუმრებო, ხარის ხელმძღვანელობას მივესალმები, მოგესალმებით ყველას. ჩემთვის მართლა ძალიან სასიხარულო დღეა, დიდი პატივია, რომ დღეს ამ მნიშვნელოვანი პროექტის პრეზენტაციაზე ვიყო. დღეს მართლაც ერთ-ერთი გამორჩეული ენერგეტიკული პროექტი შედის ექსპლუატაციაში, რომელსაც სამინისტრო წლების განმავლობაში ცდილობდა, რომ დახმარებოდა და დღეს უკვე მომსწრევართ იმის, რომ ეს სრულად ექსპლუატაციაშია ეს პროექტი მიიღეს და საქართველოს ენერგეტიკულ სისტემას ახალი მნიშვნელოვანი სიმძლავრე შეემატა. როგორც პრემიერ-მინისტრმა ისაუბრა, დადგმული სიმძლავრე ამ ახალი ჰიდროელექტროსადგურის არის 54 მეგავატზე მეტი. ეს ერთ-ერთი ყველაზე უფრო დიდი სიმძლავრის ჰიდროელექტროსადგურია, რაც დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში შეიქმნა. ზოგადად მინდა გითხრათ, რომ 2012 წლიდან დღემდე, როგორც პრემიერმაც აღნიშნა, საქართველოს ენერგეტიკულ სისტემას 1150 მეგავატზე მეტი სიმძლავრე დაემატა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მიღწევა. აქედან 63 ახალი ჰიდროელექტროსადგურის პროექტი განხორციელდა, თუმცა მასშტაბის პროექტები ყოველდღე ჩვენ არ გვაქვს და ეს, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი და აღსანიშნავია. როგორც აღინიშნა, გამომუშავება 200 მილიონ კილოვატ-საათს გადააჭარბებს და ეს ჩვენი ენერგო სისტემისთვის, ენერგო დამოუკიდებლობისთვის კიდევ ერთი წინგადადგმული ნაბიჯია. ზოგადად, როგორც პრემიერმაც ისაუბრა, ჩვენი ხედვაა, რომ საქართველოს ენერგო რესურსები მაქსიმალურად უნდა ავითვისოთ. საქართველოს გააჩნია განახლებადი წყაროებიდან ელექტროენერგიის მიღების მნიშვნელოვანი საშუალებები. ეს არის როგორც პირველ რიგში ჰიდროელექტროსადგურების კუთხით, იმიტომ რომ ქვეყანას გააჩნია 26000-ზე მეტი მთის მდინარე და ეს რესურსები სამწუხაროდ არ არის ათვისებული, თუმცა მომავალ წლებში ჩვენ აქტიურად მოახერხებთ ამ რესურსების ათვისებას. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ქარისა და მზის ენერგიის გამოყენება. რა მიმართულებითაც სამინისტრო ასევე აქტიურად მუშაობს, ისე რომ ის ამბიციური გეგმა, რომელზეც პრემიერ-მინისტრი საუბრობდა, აბსოლუტურად რეალისტურია. ჩვენ შეგვიძლია არამხოლოდ გავაორმაგო ჩვენი დადგმული სიმძლავრე, არამედ მართლაც 10000 მეგავატამდე დადგმული სიმძლავრე ქონდეს საქართველოში, რაც სრულად უზრუნველყოფს ჩვენი ეკონომიკის სწრაფ განვითარებას, ეკონომიკის ზრდის მაღალ ტემპებს სრულად დაეხმარება და ასევე ჩვენ გვექნება საშუალება, რომ ახალი ანერგოტევადი დარგები განვავითაროთ და ასევე ქონდეს საშუალება ელექტროენერგიის ექსპორტზე გატანის. ამ კუთხით იცით, რომ სამინისტრო აქტიურად მუშაობს დაკავშირებადობის გაზრდაზე მეზობელ ქვეყანებთან. ეს არის როგორც აზერბაიჯანი, სომხეთი, თურქეთი, თუმცა ასევე მნიშვნელოვანი ფლაგმანი პროექტი ევროკავშირთან პირდაპირ დაკავშირების შესაძლებლობა შავი ზღვის ქვეშა კაბელის მეშვეობით. ზოგადად ეს ყველაფერი საშუალებას მოგცემს, რომ ჩვენი ენერგო სექტორი კიდევ უფრო მეტად მიმზიდველი იყოს ინვესტორებისთვის, ისეთი კომპანიებისთვის, როგორიც დღეს არის აქ წარმოდგენილი. კომპანიის ხელმძღვანელობას მინდა მადლობა გადაუხადო მეც იმ მაღალი სოციალური პასუხისმგებლობისთვის, ასევე გარემოს დაცვის მაღალი სტანდარტებისთვის, რომელიც თქვენ ქონდათ. 9.5 მილიონ ლარზე მეტია დახარჯული მხოლოდ ჩხოროწყუს მუნიციპალიტეტში სხვადასხვა მნიშვნელოვანი სოციალური პროექტის განსახორციელებლად. დარწმუნებული ვარ, რომ კომპანია კვლავაც გააგრძელებს ამ სოციალური პასუხისმგებლობის მაღალ დონეზე გამოხდის
გამოხატვას და ეხმარება როგორც სპორტის განვითარებას, ისე სხვა სოციალურ პროექტებს, იზრუნებს მუნიციპალიტეტის შესაძლებლობების გაძლიერებაზე. მაგალითისთვის მინდა გითხრათ, რომ მხოლოდ 2.5 მილიონი ლარის ყოველწლიური გადასახადი იქნება ქონების გადასახადის სახით ადგილობრივ ბიუჯეტში. ეს რა თქმა უნდა ჩხოროწყუს მუნიციპალიტეტის შესაძლებლობას მნიშვნელოვნად გააძლიერებს და რა თქმა უნდა აღარ მინდა გავაგრძელო ჩემი სიტყვა, მინდა ყველას გადაუხადო მადლობა მხარდაჭერისთვის, ამ პროექტის განხორციელებისთვის, ყველა იმ უწყებას, რომელიც ჩართული იყო, ყველა იმ თანამშრომელს, ჩვენი სამინისტროსი, რომელიც აქტიურად მუშაობდა კომპანიასთან ამ პროექტის, კომპანიასთან ერთად ამ პროექტის განხორციელებლად, რა თქმა უნდა ადგილობრივ ხელისუფლებას მინდა მიულოცო კომპანია ქართული საინვესტიციო ჯგუფი ენერგიის ხელმძღვანელობას, ბატონ ლაშას, ამ მნიშვნელოვანი პროექტის წარმატებით განხორციელება და გისურვოთ ბევრი წარმატება. დიდი მადლობა. ახლა მინდა ვთხოვ სიტყვით გამოვიდეს ბატონი ლაშა იორდანიშვილი, კომპანია ფერეს წარმომადგენელი და ჩვენი ერთ-ერთი დამფუძნებელი. მადლობა გაგი. სხვა შორის ეს ის იშვიათი შემთხვევა, როდესაც სიამონებს მიკროფონთან დგომა, რაც იმას ნიშნავს, რომ ახალი ჰიდროელექტროსადგური იხსნება. მოგესალმებით. ბატონო პრემიერო, ბატონო ვიცე-პრემიერო, პატივცემულო მთავრობის წევრებო, ჩვენო სახელოვანო ქართველო ბიზნესმენებო, ამ ულამაზესი რეგიონის და ხეობის და კუთხის წარმომადგენლებო და ყველა მოწვეულო სტუმრებო, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. დღეს მოკლედ ამ ერთობით ჩვენ შევძელით და თქვენთან ერთად ექსპლუატაციაში შევიყვანეთ საქართველოში ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი სადგური, ხობის ჰიდროელექტროსადგური, როგორც აღნიშნეს ბატონმა ლევანმა და ბატონმა პრემიერმა, ეს არის ერთ-ერთი დიდი ჰიდროელექტროსადგური დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში. მისი მძლავრი არის 55 მეგავატამდე. და ეს არის დიდი გამარჯვება არა მხოლოდ დარგის, არამედ მთელი ქვეყნის, რისთვისაც უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თითოეულ თქვენგანს და პირველ რიგში თქვენ ბატონო პრემიერო, ბატონო ლევან, იმ უდიდესი ღვაწლისთვის, რომელიც თქვენ ამ პროექტისთვის გაქვთ ჩადებული. ჩვენ გვახსოვს ძალიან კარგად, თუ როგორ ფორსმაჟორულ სიტუაციაში გვიწევდა ხოლმე გადაწყვეტილების მიღება და როგორ 24 საათიან რეჟიმში მუშაობდით, რომ რაც შეიძლება მალე დამატებულიყო ჩვენი ქვეყნის, ჩვენს ელექტროსისტემას, ჩვენი საკუთარი გამომუშავება, რომელმაც ის დღეს ესეთი წარმატებული შედეგი გამოიღო. ასევე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და უღრმესი მადლობა გადაგიხადოთ დარგის სახელით იმ მრავალი ნაბიჯისთვის და იმ რეფორმისთვის, რომელიც თქვენ დარგისთვის გაწიეთ. ჩამოთვლის სულ რამოდენიმე მათგანს. პირველი იყო CFD მექანიზმი, CFD მხარდაჭერის მექანიზმი, რომელიც უმნიშვნელოვანესი იყო როგორც დეველოპერებისთვის, ასევე საფინანსო ინსტიტუტებისთვის საბოლოო ჯამში პროექტის დაფინანსების წარმატების მიღწევისთვის, ასევე ელექტროგადამცემი ხაზების განვითარებისთვის, რომელიც გულისხმობს არამხოლოდ შიდაქსელების განვითარებას, არამედ ჩვენი ქვეყნის ელექტროსისტემის მეზობელ ქვეყნებთან დაკავშირებას. და აქ აღსანიშნავია, როგორც ბატონმა ლევანმა აღნიშნა, შავი ზღვის წყალქვეშა კაბელის პროექტი, რითაც ჩვენ ქვეყანას ძალიან მალე შესაძლებლობა ექნება ამ მიწისქვეშა კაბელით დაუკავშირდეს ევროპის ელექტროსისტემას და შესაბამისად ამით უფრო გააძლიეროს თავისი ენერგოდამოუკიდებლობის ხარისხი და ჩვენთვის კიდე მწარმოებლებისთვის შესაძლებელი გახადოს მოხდეს უფრო დიდ ბაზარზე და მნიშვნელოვნად მაღალი ფასით მოახდინოს ჭარბი ენერგიის რეალიზაცია. ასევე აქ საუბარი არის ბაზრის ამოქმედებაზე, რომელიც ძალიან მიმზიდველს და პირველ რიგში, ესე იგი, განსაზღვრავს საათობრივი ფასის მოცულობას და მეორე რიგში თავის გამჭვირვალეობით და კონკურენციის მაღალი ხარისხით კიდევ უფრო მომხიბლელს გახდის ამ დარგს. ზუსტად ეს ნაბიჯები იქნება ის ნაბიჯები, რომლებიც პრემიერმაც ახსენა, ბატონმა ლევანმაც, ზუსტად ეს იქნება ის ნაბიჯები, რომელიც ჩვენ ქვეყანას მიიყვანს ჩვენთვის სანატრელ ენერგოდამოუკიდებლობამდე და ჩვენ სულ მალე გადავიქცევით ენერგიის ექსპორტიორად, როგორც პრემიერმა აღნიშნა
და ძალიან მალე ჩავანაცვლებთ ჩვენი ადგილობრივი წარმოებით, ჩვენი ადგილობრივი წარმოებით იმპორტს და შესაბამისად გავხდებით ექსპორტიორები. Მოკლედ დიდი დრო რო არ წაგართვათ, სულ ორი სიტყვით პროექტის გარშემო მოგახსენებთ. თვითონ ეს ხობის ორი ჰიდროელექტროსადგური წარმოადგენს ურთულესი ნაგებობების ერთობლიობას, რომელიც თითოეული აღებული, თითოეული ცალკე მათგანი იყო უდიდესი გამარჯვება ჩვენი ქართული ინჟინერიის და ქართული მშენებლობის, რომელსაც ძალიან წარმატებით გავართვით თავი. Სამწუხაროდ დღეს ჩვენ არ გამომდინარე იქიდან, რომ იმდენად მიმოფანტულია თითოეული ინფრასტრუქტურა ჰიდროელექტროსადგურის. ეს იყო პირდაპირი ჩართვა ჰიდროელექტროსადგურის გახსნის ღონისძიებიდან. პროკურატურამ არჩევნების სავარაუდო გაყალბების საქმეზე გამოძიება დაიწყო. სალომე ზურაბიშვილი გამოკითხვაზეა დაბარებული. საგამოძიებო უწყება განცხადებას ავრცელებს, რომელშიც ნათქვამია, რომ გამოძიება ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიმართვის საფუძველზე დაიწყო. პროკურატურის ინფორმაციით, ცესკოს განცხადებისა და საჯარო სივრცეში მასმედიის მეშვეობით გავრცელებული ცნობის თანახმად, ზურაბიშვილი უნდა ფლობდეს მტკიცებულებებს 2024 წლის საპარლამენტო არჩევნების შესაძლო გაყალბებასთან დაკავშირებით, რის გამოც კანონით დადგენილი წესი თვალ გამოკითხვაზე ელოდებიან. საქართველოს პროკურატურამ ცენტრალური საარჩევნო კომისიის 2024 წლის 30 ოქტომბრის მომართვის საფუძველზე გამოძიება დაიწყო საპარლამენტო არჩევნების სავარაუდო გაყალბების ფაქტზე საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 164 მუხლით გათვალისწინებული დანაშაულის ნიშნებით. ცესკოს განცხადებისა და საჯარო სივრცეში მასმედიის მეშვეობით გავრცელებული ინფორმაციის თანახმად, საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი უნდა ფლობდეს მტკიცებულებებს 2024 წლის საპარლამენტო მენდო არჩევნების შესაძლო გაყალბებასთან დაკავშირებით, რის გამოც კანონით დადგენილი წესით საქართველოს პრეზიდენტი მიმდინარე წლის 31 ოქტომბერს გამოკითხვის მიზნით დაბარებულია საგამოძიებო უწყებაში. საქართველოს პროკურატურა ჩაატარებს ყველა საჭირო საგამოძიებო და საპროცესო მოქმედებას, როგორც ცესკოს მომართვაში მითითებული ამავდროულად საქართველოს პრეზიდენტის ცალკეული პოლიტიკური პარტიებისა და სადამკვირვებლო მისიების წარმომადგენლების მიერ გაჟღერებული ფაქტების შესწავლის მიზნით. მათ შორის გამოძიების პარკლებში გამოიკითხება ყველა ის პირი, რომელიც შესაძლებელია ფლობდეს ინფორმაციას სავარაუდო დანაშაულებრივ ფაქტთან დაკავშირებით. აქვე საზოგადოებას ვაცნობებთ, რომ წინა საარჩევნო პერიოდსა და არჩევნების დღეს გამოვლენილი ცალკეული სამართალდარღვევების შესწავლის მიზნით სამართალდამცავი უწყებები აქტიურად აწარმოებენ გამოძიებას არაერთ სისხლის სამართლის საქმეზე. გამოძიების შედეგების შესახებ პროკურატურა პერიოდულად მოახდენს საზოგადოების ინფორმირებას. Kronikis Eters ახლა Sopo Beridze უერთდება და შეფასებებს გაგვაცნობს Sopo Gisment. Opozitsia da mati megobari NGO-ები ხელისუფლების არჩევნების მიტაცებაში ადანაშაულებენ, თუმცა როგორც კი ცნობილი ხდება, რომ პროკურატურა საქმის გამოძიებას იწყებს, ისინიც ავტომატურად საგამოძიებო უწყების დისკრედიტაციაზე გადადიან. თუ დავეყნობით ოპოზიციის მიერ გაკეთებულ განცხადებებს, შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ისინი საქართველოს პროკურატურასთან თანამშრომლობას არ აპირებენ, რადგან საერთაშორისო გამოძიების საჭიროებაზე საუბრობენ. ჩვენ ძლიერი საქართველო მოითხოვთ საერთაშორისო რეპუტაციის მქონე შესაბამისი სტრუქტურის მიერ ამ გაყალბებული არჩევნების გამოძიებას. შიდა გამოძიების ხელისუფლების მხრიდან რაიმე ნაბიჯის გადადგმის იმის დასამტკიცებლად, რომ არ ყოფილა გაყალბება ამარჩევნებზე, ჩვენ არ აგვაქვს ამის იმედი. ჩვენ ისევ ვართ ჩვენს პოზიციაზე, რომ შეიკრიბოს საერთაშორისო აუდიტი, ჩაუტარდეს საქართველოში ჩატარებულ არჩევნებს. ფეხები არავის მოჭამოთ. კუჩა არის ერთადერთი ადგილი, სადაც სახელმწიფოს ბედი წყდება იმ ვითარებაში, როცა ყველა სხვა დემოკრატიული ინსტიტუტი მიტაცებულია. კუჩა არის სახალხო დემოკრატიის ყველაზე ძველი ფორმა და ის საჭიროდ რჩება ყველაზე ჩამოყალიბებულ ფუნდამენტურ დემოკრატიებშიც. მართველი პარტია არ აპირებს ოპონენტებს მძიმე ბრალდებები აპატიოს. ქართული ოცნება მზად არის ნებისმიერ ფორმატში საკითხს ბოლო ეტაპამდე გაყვეს. მართველი პარტია ამბობს, რომ ოპოზიციას გაყალბების ერთი მტკიცებულებაც არ აქვს, ამიტომაც არჩევნების გამოძიების თაობაზე პროკურატურის მზაობამ ისინი მძიმე მდგომარეობაში ჩააყენა.
ფალებში ნაცრის შეყრის მსვლელობა არის პირდაპირ გვეუბნებიან იმას რომ უამრავი ფაქტი არსებობს გაღალბებასთან დაკავშირებით თუმცა დღემდე რაც მოვისმინეთ მხოლოდ და მხოლოდ ორი რამ თქვეს ორი ფაქტი წარმოადგინეს ერთი არის დამკვირვებლების გადაკოცნა და მეორე მილიონერი ბეჭდებიანი კალბატონი თუ კი ვინმეს რაიმე კონკრეტული ფაქტი მტკიცებულება აქვს და სალომე ზურაბიშვილი გამოდიოდა და საუბრობდა ამასთან დაკავშირებით შესაბამისად მხოლოდ სიტყვების ბრახაბრუხი რო არ იყოს კეთილი ინებოს მიბრძანდეს და წარადგინოს კონკრეტული ფაქტები ამ ყველაფერთან დაკავშირებით. რომ მივიდნენ, უნდა მიცენ ჩვენება, რომ მე ვიცი გაყალბების შესახებ ესა და ეს. ასეც ვერ იტყვიან. არა, უბრალოდ პოლიტიკურ განცხადებებს ვაკეთებ და ხალხს ვატყუებ თუ ამას ხო არ იტყვიან. და არიან შავდღეში ხო? სიების გავხსნათ. ჩავიდეთ ბოლო ყველაზე პატარ უბნამდე. რაც გნებავთ. აგერ გამოძიება გნებავთ, შემობრძანდით, კომისია გავაკეთოთ და ერთად ჩავიდეთ ყველა უბნამდე. დავიდოთ წინ მასალები და ჩავყვეთ ბოლო ამომრჩევლამდე. და მერე ვინ აღმოჩნდება მტყუანი და მართალი აგონ პასუხი თავის ყველა სიტყვაზე. ვაი იმის ბრალი ვინც მტყუანი აღმოჩნდება აქ. საერთოდ დასამარდება როგორც პოლიტიკური პარტია ან პოლიტიკოსი. იმიტომ რომ ჩვენ ხო ვიცით რა გავაკეთეთ და რამდენად მართლები ვართ და რა არ ვიკადრეთ. ყველაფრისთვის ზადვართ, ეხლა კეთილ ინებეთ, მივრძანდით პროკურატურაში. ყველანი, ვინც იტყუებით რომ 300,000 ხმა კი არა, 300 ხმა ნახეთ აბა გაყალბებული. ჩვენ ეხლა უკან დახევა სამსაკითხთან დაკავშირებით არ ვაპირებთ. ეხლა ვაშაძის იმას გაუტარებთ, გამორიცხული ამბავია, რაღაცას აფრელებს, ან რომელი უბანი ან ვინ არის, რაღაცას ატყუებს ამ ხალხს. არ გაუტარებს შანსი არ არის. ისვედი არაფერს ამბობს. თენგოთ ხმას არ იღებს კონკრეტულს ვერაფერს იძახის და აი თქვენ წარმოვიდგინეთ პასუხისმგებლობის დონე სახელმწიფოსი თქვენ მე მაბრალებთ რაღაც დანაშაულს თქვენ კი არ მიმართავთ პროკურატურას მე მივდივარ პროკურატურაში ერთი გამოიძიეთ რამე ჩავიდინე თუ არა თქო და ახლა თქვენზეა პასუხისმგებლობა რა დანაშაულს აბრალებ სახელმწიფოს ესკოს პარტიას თუ ასე შემდეგ ქვეყანაში იყო 50,000 ადამიანი სუბიექტურად დაინტერესებული რომ რაღაც აღმოეჩინათ 50,000 მინიმუმ გაცილებით მეტი, მაგრამ მინიმუმ. და 25,000 აქედან მათი კომისიის წევრი და ერთი რეალური მტკიცებულება არ მოვარდა, ერთი. ვიხილეთ ეუთოდილის ანგარიში, სადაც ასევე ხაზგასმული არის ცესკოს მაღალი პროფესიონალიზმი, ხარისხი და რა თქმა უნდა ცესკო ყველაფერში დარწმუნებული არის, ისინი დარწმუნებულები არიან თავის სიმართლეში, რაშიც ჩვენ რა თქმა უნდა ეჭვი არ გვეპარება და ხალხში რომ გაჩნდა ეს აჟიოტაჟი ხელოვნურად რომ შემოიტანეს ამ რადიკალურმა ძალებმა იქიდან გამომდინარე რომ ვერ ეგუებიან წაგებას, ცესკომ გადადგა ძალიან ლოგიკური ნაბიჯი, მხოლოდ მისასალმებელი გამოძიების დაწყების თაობაზე პროკურატურისგან ინფორმაცია დაახლოებით 2 საათის წინ გავრცელდა, თუმცა ამ დრომდე უცნობია აპირებს თუ არა სალომე ზურაბიშვილი გამოძიებასთან თანამშრომლობას. ოპოზიციის პარალელურად ბუნებრივია ჩვენთვის საინტერესოა, რა გეგმა აქვს ამ მიმართულებით ადგილობრივ საადამკვირვებლო ორგანიზაციებს, თუმცა მაგალითად სამართლიან არჩევნებში გვითხრეს, რომ საკუთარ პოზიციას მას შემდეგ დააფიქსირებენ, რაც მათ პროკურატურა ოფიციალურად მიმართავს. ცესკოს მიმართვის ასევე ჯო ბაიდენისა და ჯოზეფ ბორელის განცხადებების შემდეგ კი პროკურატურამ საპარლამენტო არჩევნების სავარაუდო გაყალბების შესახებ გამოძიება დაიწყო. მთავარ საგამოძიებო უწყებაში ხვალ უკვე დაბარებული არის სალომე ზურაბიშვილი, რომელიც ოპოზიციის ავანგარდში დგას და მათთან ერთად ცდილობს ამტკიცოს, რომ ხელისუფლებამ არჩევნები გააყალბა. ამ დრომდე უცნობია აპირებს თუ არა სალომე ზურაბიშვილი გამოძიებასთან თანამშრომლობას, ოპოზიციის დღევანდელ განცხადებებს თუ დავეყრდნობით სავარაუდოდ ისინი არ გეგმავენ, რომ გამოძიებასთან ითანამშრომლონ და ის მტკიცებულებები მაინც წარუდგინონ, რაზეც ტელეეთერებით საუბრობენ, რადგან ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ ამ საქმეს საერთაშორისო გამოძიება სჭირდება. მადლობა სოფო. სოფო ბერიძე საუბრობდა ქრონიკის პირდაპირ ეთერში. მედიასთან ამ წუთებში კომენტარს აკეთებს პრემიერ-მინისტრი, რომელსაც პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. როდი დავიწყოთ? მიშა გვანიშნა რომ ბატონო რეკლი დავიწყოთ ნავანდალი ღონისძიებით, თქვენ არაერთხელ ფრანხელ მნიშვნელობა ქვეყნისათვის ეკონომიკის განვითარებას და ამ ჰესების განვითარებას, როგორი არის ფავრობის გეგმა?
რა თქმა უნდა, ეკონომიკის განვითარება არის ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი და მიმართულებით ენერგეტიკას განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება. ჩვენ წარმოადგენთ ჩვენი პროგრამა, რომლის მიხედვითაც 4 წელიწადში ჩვენი ეკონომიკა 40 მილიარდი ლარით უნდა გაიზარდოს. რაც შეეხება ენერგეტიკას, სამ კუთხით გასული 12 წლის განმავლობაში ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი პროგრესი, დადგმული სიმძლავრე იყო მხოლოდ 3359 მეგავატი საქართველოს 2012 წლისთვის, უკვე არის გაზრდილი 4600-მდე, ან გვაქვს 27%-იანი ზრდა და ჩვენი ამოცანა 2028 წლისთვის დადგმულმა სიმძლავრემ შეადგინოს 8000 მეგავატზე მეტი. ანუ საუბარია გაორმაგებაზე, რესურსების გაორმაგებაზე. 2030 წელს უნდა გადააჭარბოს 10000 მეგავატს და მიმართულებით უკვე ყველანაირი საფუძველია შექმნილი. რაც შეეხება კონკრეტულად ჰობიორი ჰეს ამ პროექტს, რომელიც შედის ახლა ექსპლუატაციაში. ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც ამ სფეროში განხორციელდა ამ წლების განმავლობაში. ეს არის ყველაზე დიდი ჰიდროელექტროსადგური, რომელიც აშენდა საქართველოში საბჭოთა პერიოდის შემდეგ. მადლობა კომპანიას, რომელმაც განახორციელა ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, მადლობა ეკონომიკის სამინისტროს, რომელიც წარმართავდა შესაბამის პროცესებს. რა თქმა უნდა, მომავალშიც გვჭირდება ბევრი ასეთი პროექტი იმისათვის, რომ ხელი შეუწყოთ ეკონომიკის განვითარებას და კონკრეტულად ენერგეტიკული სექტორის განვითარებას. ჩვენ ასე გავაგრძელებთ და 2030 წლისთვის საქართველო გახდება ელექტროენერგეტიკის თვალსაზრისით უკვე სრულად თვითგმარი და დამოუკიდებელი ქვეყანა. ნაცვლად იმპორტიორისაც ჩვენ გახდებით ელექტროენერგიის ექსპორტიორი ქვეყანა, რაც იქნება ძალიან დიდი მიღწევა, ბუნებრივია, და ეს ხელ შეუწყობს ჩვენი პოლიტიკური დამოუკიდებლობის გაძლიერებას. მე მინდა კითხოთ, ცესკო მიმართა ოფიციალურად პროკურატურას და ნახეთ უკვე საგამოძიებო უწყების განცხადებაც, რომ დაიწყო გამოძიება, დაბარებულია პრეზიდენტი. როგორია მოლოდინი თქვენი მტკიცებულებების ნაწილში, რას წარმოადგენს ის მხარე, რომელიც ამტკიცებს, რომ არჩევნები გაყავთ? მე მადლობა უნდა გადავხადო პირველ რიგში ცესკოს, მადლობა მათ ღიაობისთვის. ეს ყველაფერი მიანიშნებს იმაზე, რომ არც ცესკოს და არც არავის ასამალი არაფერი აქვს. არჩევნები ჩატარდა აბსოლუტურად სუფთად, დემოკრატიულად, სამართლიანად ჩვენს ქვეყანაში და ამის გამოხატულებაა, რა თქმა უნდა, ის ღიაობაც, რომელიც დაფიქსირდა ცესკოს მხრიდან. ასევე მადლობა პროკურატურას, რომელმაც მკეცერი რეაგირება მოახდინა ცესკოს მიმართვაზე. რა თქმა უნდა, აბსოლუტურად ყველაფერი იქნება ღია, ყველა შეუძლია ჩაიხედოს ყველაფერში. არჩევნები იყო სრულიად სამართლიანი, თავისუფალი, კონკურენტული, სუფთა და აქედან გამომდინარე არავითარი პრობლემა, რა თქმა უნდა, პროცესების ღიაობასთან დაკავშირებით არ არსებობს. ყველა შეუძლია გადაამოწმოს ყველაფერი. ჩვენ ასევე, რა თქმა უნდა, შეგვიძლია გავითვალისწინოთ დასავლელი პოლიტიკოსების მოწოდებები, მათ შორის იყო თქვენ ნახეთ ბორელის მოწოდება გამოძიებასთან დაკავშირებით. ბორელის მოწოდება იყო, რომ შესაბამის უწყებებს საქართველოში უნდა გამოეძებინათ ყველა შესაბამისი სამართალდარღვევა და ამ კუთხითაც, რა თქმა უნდა, ეს ინიციატივა არის ძალიან მნიშვნელოვანი. მადლობა კიდევ ერთხელ ცესკოს და პროკურატურას ამ ყველაფრის გათვალისწინებისთვის. რაც შეეხება პარალელურ დათვლას, ეგრეთ წოდებულ პივიტის, რაფასი აქვს პივიტის, თუ ის გაღალბებული არ არის, ხო? პივიტი მხოლოდ მაშინ შეიძლება გამოგვხვდეს, თუ ის არის გაღალბებული, თუ არის ხელოვნურად ასდენილი ცესკოს შედეგებს, თუ ის ემთხოვა ცესკოს შედეგებს, მაშინ მას არავითარი ფასი არ აქვს და შესაბამისად არც უნდა გამოგვხვდეს. ეს არის მენჯოს დამოკიდებულება საკუთარი პარალელური დათვლის მიმართ. რაც თუმცა, რა თქმა უნდა, ძალიან სამწუხაროა. ბაიდენის ადმინისტრაციის გამოცდები ამ დამაჯერებელ გამარჯვებაში, როგორც თქვენ ბრძანებთ, დასავლელი პარალელური ეხმიანება ამერიკის პრეზიდენტის არჩევნებს საქართველოში. გამოძიებასთან დაკავშირებით და ჰელსინკის კომისიის კრიტიკაც ნახეთ, მათ შორის ამ ბაიდენის ადმინისტრაციის მოწოდებასთან დაკავშირებით. თქვენ როგორ შეაფასებთ არამხოლოდ არჩევნების გამოძიებასთან დაკავშირებით გზავნილებს, არამედ კანონთან, დემოკრატიის არარსებობასთან ასე შემდეგ? Ну, რაც შეეხება ჰელსინკის კომისიას, მოგეხსენებათ, რომ ჰელსინკის კომისია არის მხარე, ეს პირდაპირ იყო ჩართული საარჩევნო კამპანიაში ოპოზიციის სასარგებლოდ, რაც არის, ну, გაუგონარი და გაუგებარი მოვლენა, რადგან მხარია, რა თქმა უნდა, ჰელსინკის კომისიის არც ერთ განცხადებას არ აქვს მაინც დიდი ფასი. უფრო მეტიც, მე მინდა შეგახსენოთ ერთ საინტერესო განცხადება, რომელიც გააკეთა ჰელსინკის კომისიამ. ის იმუქრებოდა, რომ არჩევნების წინ გამოქვეყნებოდა მადისკრედიტირებელი ინფორმაცია მართული პარტიის შესახებ, თუმცა თქვენ ნახეთ, რომ
არაფერს არ გამოქვეყნებულა, იმდენად სუბტად მუშაობს მართველი პარტია ყველა მიმართულებით, რომ საბოლოო ჯამში ვერავით არის ასეთი მასალები ვერ დაიდო. თუმცა თავისავად ეს მუქარა არის გაუგონარი და აბსოლუტურად გაუგებარი, რაც კიდევ ერთ ხონდა შევახსენოთ საზოგადოებას. ბატონო ირაკლი, არჩევნების პირველადი შედეგების გამოქვეყნების შემდეგ ემიგრანტების ბულინგი მიმდინარეობს, ისინი ვინც ქართულ ოცნებას დაუჭირა მხარი აბულინგებენ რადიკალური ოპოზიციას და მათთან აფილირებული პირები, როგორი არის თქვენი შეფასება? Ну, ეს არავის უკვირს, ბუნებრივია, ბულინგი არის ამ პოლიტიკური ძალის, რასაც ქვია რადიკალური ოპოზიცია, ერთ-ერთი მთავარი იარაღი და მთავარი ხელწერა. ეს არ ხდება მარტო საქართველოში, მე კიდევ ერთხელ მინდა გავიხსენო სლოვაკეთის პრემიერ-მინისტრის რობერტ ფიცოს 10-წუთიანი ვიდეო, სადაც ის ახსენებს მოვლენებს სლოვაკეთში, უბრალოდ მარტივად შეგიძლიათ შეცვალოთ ერთი სიტყვა, სლოვაკეთი შეგიძლიათ ჩაანაცვლოთ საქართველოში, ზუსტად იგივე ხდება ჩვენს ქვეყანაში. აქედან ჩანს, რომ ეს ბულინგი და ეს ლიბერალური ფაშიზმი არის მთლიანად კოორდინირებული და გარედან თავს მოხეული. თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ ჩვენი საზოგადოება არ არის მიდრეკილი სიძულვილისკენ. ეს არ არის ჩვენი საზოგადოების თვისება, ეს არ არის ქართული საზოგადოების ხელწერა. ეს სიძულვილი, რაც ტრიალებს ჩვენს ქვეყანაში, არის აბსოლუტურად ხელოვნური და მთლიანად გარედან არის თავს მოხეული. მე მინდა ყველას მოუწოდო თავი შეიკავონ საქართველოსი სიძულვილის დათესვისგან, ქართველებს შორის სიძულვილის დათესვისგან და მithumetes თავი შეიკავონ სიძულვილის დათესვის გარე დაფინანსებისგან. ეს დაფინანსება მინიმუმი და იყოს გამჭრალე, ამას ეხება როგორც მოიხსენებათ კანონი გამჭრალობის შესახებ, სიძულვილის დაფინანსება არის აბსოლუტურად მიუღებელი, სიძულვილის ხელოვნურად დათესვა ჩვენს ქვეყანაში არის აბსოლუტურად მიუღებელი. მათ შორის რაც ხდება ემიგრანტების წინააღმდეგ, როცა მათ წინააღმდეგ მიმდინარეობს სიძულვილის კამპანია, ბულინგის კამპანია, ეს არის მithumetes კატეგორიულად მიუღებელი. შესაბამისად, საზოგადოებამ თავისი პოზიცია უნდა გამოხატოს ასეთ აქტების მიმართ. უნგრეთის საგარეო საქმეთა მინისტრის ბოდიში ერთი წამი ამ დავასრულებარე. უნგრეთის საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებაზე მინდა კითხოთ, რომელმაც თქვა, რომ რადგან კონსერვატიულმა ძალამ გაიმარჯვა ქვეყანაში, ამიტომ დაიწყო კრიტიკა, თორემ ლიბერალს რომ გაემარჯვა, ხმას არავინ ამოიღებდა, ეს რომ შევაფასოთ და ერთი კითხვა მექნებოდა მე კოლეგებს დავუთმობ. ეს ძალიან სწორი მინიშნება. პრინციპში თქვენ შეგიძლიათ წარმოიდგინოთ თეორიულად, რომ გამოიმარჯვა საქართველოსი ლიბერალურ ფაშისტს, ამ შემთხვევაში ალბათ შეფასებები იქნებოდა პირველად უფრო სრაფი. თქვენ გახსოვთ 2008 წელს, როცა ტოტალურად გაყალდა საპრეზიდენტო არჩევნები, მაშინ ძალიან სრაფი შეფასებები გაკეთდა, დადებითი შეფასებები ტოტალურად გაყალბებული არჩევნების შესახებ. Ну, ეს მინიშნება, რაც გააკეთა ბატონმა სიარტომ, არის აბსოლუტურად რელევანტური. და ქართული ოცნების აღმასრულებელ კითხვა და დაგითმობ, ქართული ოცნების აღმასრულებელმა მდივანმა მამუკამ დინარაძე მისაუბრა, რომ ოპოზიცია გაყალბებასთან დაკავშირებით ბრალდებებს არგუმენტების გარეშე აჟღერებს და მოვისმინეთ, რომ ამ ბრალდებებს მართველი პოლიტიკური ძალა ბოლომდე მიყვება. თქვენ როგორ ფიქრობთ, რატომ საუბრობს ოპოზიცია ამ დრომდე უარგუმენტოდ და რა მოლოდინი გაქვთ, შეძლებენ თუ არა რაიმე სახის მტკიცებულებების წარმოდგენას არჩევნების გაყალბებას? Ну, თქვენ აგვერდებოდით, ისინი ატყუებდნენ საზოგადოებას, მათ შორის საკუთარ ამორჩევას იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი იგებდნენ არჩევნებს. ისინი ატყუებდნენ საზოგადოებას, რომ საქართველოში ყოველი მეორე იყო ნაცი, რაც ბუნებრივია ვერ იქნება სიმართლე. საქართველოში საზოგადოების უდიდესი ნაწილი აზროვნებს სახელმწიფოებრივად, ეს უფრთხილდება მშვიდობას, ჩვენი მოქალაქეები უფრთხილდებიან მშვიდობას ჩვენს ქვეყანაში, უფრთხილდებიან განვითარებას და აქედან გამომდინარე საზოგადოების უდიდესმა ნაწილმა გააკეთა ის არჩევანი, რაც იყო ალტერნატივა ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის. მაგრამ ეს ადამიანები, ოპოზიციის წარმომადგენლები, ატყუებდნენ საზოგადოებას, მათ შორის საკუთარ მხარდაჭერებს იმასთან დაკავშირებით, რომ თითქოს კოლექტიური ნაცნობობა რადიკალური ოპოზიცია იგებდა არჩევნებს. ახლა მათ უწევთ თვალებში ჩახედონ საკუთარ ამორჩევას. რა თქმა უნდა, ისინი ვერ გამოავლენენ ღირსებას იმისათვის, რომ სიმართლე უთხრან ამ შემთხვევაში მაინც საკუთარ ასე ვთქვათ მხარდამჭერებს და მათ უწევთ ახალი ტყუილის ლაბარაკი. ანუ მანამდე ატყუებდნენ საზოგადოებას იმის შესახებ, რომ თითქოს იგებდნენ არჩევნებს, ახლა უწევთ ტყუილის თქმა იმასთან დაკავშირებით, რომ თითქოს გაყალბდა არჩევნები. ეს არ არის ახალი, იგივე ხდებოდა 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ. თუმცა ჩვენ ყველაფერთან დაკავშირებით დავამტკიცეთ ფაქტები 2020 წელს.
რომ თითეული მათი ბრალდება ინჯეების და პარტიების ბრალდება იყოს სრული ტყუილი და ამ შემთხვევაშიც უკვე დავამტკიცეთ იგივე, თუმცა გავაგრძელებთ რა თქმა უნდა ამტკიცებას მომდევნო დღეების განმავლობაშიც. ამაში რა თქმა უნდა პროკურატურის როლიც არის ძალიან მნიშვნელოვანი, ყველაფერი იქნება გამოძიებული, თუ ვინმე რამე პრეტენზია აქვს, კეთილი ინებოს და მიმართოს პროკურატურას თუ რაიმე მტკიცებულება არსებობს არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებით. თავადაც შეგიძლიათ დააკვირდეთ, ნახოთ როგორ წარიმართება პროცესი, ყველა ერიდება მტკიცებულების სარდგენას, გამომდინარე იქიდან, რომ ასეთი მტკიცებულები უბრალოდ ბუნებაში არ არსებობს. ბოდენ ირაკლი, რამდენიმე კითხვა მექნება და ბოლო წინაზრდებით რას თქვენ თქვით, ამით დავიწყებ, რომ ნაციონალური ზოგადად ოპოზიცია ცდილობდა საზოგადოება დაერწმუნებინა, რომ ყოველი მეორე იყო ნაცი არჩევნების შემთხვევაში, თუმცა ზუსტად იგივეს აკეთებს ახლა თქვენი ხელისუფლება, რომ ამტკიცებს ყოველი მეორე ქოცია ამ მოცემულობით, ვინაიდან ის რეალობა, ანუ საზოგადოების მისწრაფება დასავლეთისკენ კარფიოდ ჩანს ყველა გამოკითხვაში აბსოლუტურად. თუმცა სწორედ თქვენი ხელისუფლების პირობებში მოხდა ის, რომ ევროინტეგრაციის გზაზე ჩვენი სვლა შეჩერდა და ამ მომენტში გაყენულია. ამაზე რა პასუხი გექნებათ? არჩევნებთან დაკავშირებით როგორ მოხდა ის, რომ ამ დრომდე ოფიციალურად არ მიგიღიათ დასავლელი პარტნიორებისგან მილოცვა, როგორც თქვენ ამბობთ, რომ გაიმარჯვეთ არჩევნებში? ამ არჩევნებს ეხმაურება ასევე ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი, რომ გამოყენებული იყო რესურსები, სხვადასხვა სახის რესურსები უხეშად, რაც დემოკრატიას საბოლოო ჯამში ძირს უთხრის. და ბოლო კითხვა მექნება ასევე ამ გამოძიებასთან დაკავშირებით, რომელიც დაიწყო დღეს პროკურატურამ და სადაც საქართველოს პრეზიდენტი არის დაბარებული. წინა დღეების განმავლობაში ჩვენ გვახსოვს რუსეთიდან გზავნილებით, რომ ქალბატონის სალომე საერთოდ უნდა გაესამართლებინათ, ბატონი მედვედევის განცხადება იყო ეს. რატომ უნდა დაიჯეროს მსოფლიომ და თუნდაც ჩვენმა საზოგადოებამ ის, რომ პროკურატურა, რომელიც პირდაპირ არის მიბმული სახელისუფლებო გუნდს და არ გვაქვს დამოუკიდებელი ინსტიტუციები ქვეყანაში, რომ გამოძიება იქნება ობიექტური, იგივე სანქცირებული მოსამართლეების მაგალითი შემიძლია მოიყვანოთ და არა მხოლოდ მოსამართლეების, რომლებიც სწორედ დასავლეთმა დაასანქცირა? პირველ რიგში რაც შეხება პროკურატურას, გამოძიება წარიმართება და კიდევ ერთხელ გაიმერები, თუ ვინმე რაიმე მტკიცებულება აქვს, უნდა წარუდგინოს შესაბამის სახელმწიფო უწყებებს. თუ რაიმე მტკიცებულება არსებობს, თქვენ ხედავთ, რომ საჯაროდ ვერავით არის მტკიცებულება მათ ვერ წარადგენეს, ახლა მოუწევთ ისვლა პროკურატურაში და მტკიცებულების წარდგენა. თუ არ მივლენ, ეს იქნება მტკიცებულება იმისა, რომ ისინი ყალბ განცხადებებს აკეთებდნენ არჩევნებთან დაკავშირებით. ერთ საინტერესო დეტალი ასევე რაც უკავშირდება სალომე ზურაბიშვილს, ხომ ის დაბარებაზე იყო საუბარი, ეუთ ოდირის დასკვნის თანახმად სალომე ზურაბიშვილი უხეშად არღვევდა საარჩევნო პრინციპებს. თქვენ იცით, რომ საქართველოში მოქმედებს საპარლამენტო მართულობის სისტემა, რომლის მიხედვითაც, კონსტიტუციის მიხედვით, პრეზიდენტს არ შეუძლია ეკავოს პარტიული თანამდებობა და ეს უნდა იყოს ზეპარტიული, ანუ ის არ შეიძლება ერთვებოდეს რომელიმე პარტიის ან პარტიების სასარგებლოდ საარჩევნო კამპანიაში. სალომე ზურაბიშვილი უხეშად არღვევდა საარჩევნო პრინციპებს, რაც ასახულია ეუთ ოდირის დასკვნაში და ახლა წარმოიდგინეთ, რომ არჩევნების დელეგიტიმაციის კამპანიას სათავეში ჩაუყენეს ის ადამიანი, სალომე ზურაბიშვილი, რომელიც თავად უხეშად არღვევდა საარჩევნო პრინციპებს. ასეთ კამპანიას ხო ვერანაირი ფასი ვერავითარი დატვირთვა ვერ ექნება. კეთილი ინებოს სალომე ზურაბიშვილი იქნება თუ ნებისმიერი სხვა, თუ რაიმე მტკიცებულება აქვს, წარადგინოს პროკურატურაში, წარადგინოს შესაბამის უწყებებში, საუბრობენ ზეპირად ისეთ რამესთან დაკავშირებით, რაც ბუნებაში არ მომხდარა. ეს არის მათი პასუხისგებლობა. სალომე ზურაბიშვილი შეგახსენებთ, რომ მართალია სულით და გულით არის ინჯოშნიკი, თუ ინჯოშნიცა, არ ვიცი როგორ ქვია, მაგრამ თავის თანამდებობით არის სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირი. მას აქვს განსხვავებული პასუხისგებლობა, მას არ აქვს უფლება ისაუბროს ზეპირად, თუ რაიმეზე აქვს ფაქტი, ეს ფაქტი უნდა წარადგინოს პროკურატურაში, შესაბამის კონსტიტუციურ ორგანოში. თუმცა მე დარწმუნებული ვარ, გამომდინარე იქიდან, რომ არავითარი ფაქტი მას არ აქვს, ის ვერ გაბედავს პროკურატურაში მისვლას და ვერ მიცემს არავითარ ინფორმაციას პროკურატურას იმ ბრალდებებთან დაკავშირებით, რომლებსაც ზეპირად აჩხერებს. რაც შეეხება დასავლეთის სახელმწიფოების პოზიციას, ну თქვენ იცით, რომ ეს არჩევნები წარიმართა უპრეცედენტო გარეჩარევის ფონზე. ამ გარეჩარევის მიზანი იყო რადიკალური ოპოზიციის კოლექტიური ნაცნობების გამარჯვება. ახლა კონკრეტულ ძალებს შეირდებათ გადაწყობა ახალ რეალობაზე და ეს გადაწყობა აუცილებლად მოხდება. მე კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო საზოგადოებას, მინდა უთხრა, რომ ამ არჩევნების შემდეგ, მეორე არჩევნების შემდეგ და უკრაინაში ომის დასრულების შემდეგ, რაც ვფიქრობთ მოხდება ძალიან მალე,
ამოწელს შეიძლება მოხდეს ეს იანვარ-თებერვალში შეიძლება უთნო უფრო გვიან რამდენიმე თვის შემდეგ მაგრამ როგორც კი დასრულდება უკრაინაში ომი მასში უნდა გადაიტვირთება ურთიერთობები საქართველოსა და ევროკავშირის შორის საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის და ამის შემდეგ უკვე სრულად დაგდგება სამართლიანობა ურთიერთობებში თქვენ გახსოვთ რომ ვიდრე ომი დაიწყებოდა უკრაინაში მანამდე ასეთი პრობლემები არ არსებობდა ასეთი გაუგებრობები არ არსებობდა უკრაინაში ომის დაწყებასთან ერთად გაჩნდა ეს დავარქვათ გაუგებრობები როგორც კი ომი დასრულდება, მაშინვე გაუგებრობები გაქრება და შესაბამისად აღდგება სამართლიანობა და აღდგება ჯანსაღი ურთიერთობები სანქციებში რო ჩაბერთეთ, ამიტომ დაიწყო ბატონებიდან ამას გულისხმობთ რუსეთის ძალების სანქციებში რაც შეხება ეს ერთ-ერთი ფაქტორია, თქვენ იცით რომ ევროპარლამენტმა კიდევ ერთხელ მოუწოდა საქართველოს რომ შევერთეს სანქციებს და აწესოს სანქციები რუსეთის ფედერაციის მიმართ, რაც ნიშნავს ქვეყნის ეკონომიკის განადგურებას. შორეს გაგვეკეთებინა, დღეს აქ ჰიდროელექტროსადგურს კი არ გავხსნიდით, გვექნებოდა საერთო სხვა ვითარება, რა ჰიდროელექტროსადგურებიც მუშაობდა, ისიც გაჩერდებოდა, გვექნებოდა მარტო პირველივე წელიწად მინიმუმ 10%-იანი ვარდნა. და ამას ეთხოვს წარმოიდგინეთ ევროპარლამენტი აბსოლუტურად ღიად, ხო? Ну, თავად უნდა გამოიტანოთ ასკნები ამასთან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ ვიტყვი, როგორც კი უკრაინის შემი დასულდება, მაშინვე გაქრება ასეთი უსამართლო მოთხოვნები, ასეთი გაუგებარი მოთხოვნები, მოთხოვნა რომ გავანადგუროთ საკუთარი ხელი, საკუთარი ეკონომიკა და მაშინვე ჯანსაღ რელსებზე გადაერთვება უკვე ურთიერთობები, როგორც ევროკავშირთან, ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებთან. ბოლო კითხვა მექნება ეკონომიკასთან დაკავშირებით, ბატონ ირაკლი, ბატონ ბიძინა ივანიშვილი ყოველთვის გამოსვლაში ამბობს, რომ თელი მსოფლიო გაოცებულია საქართველოსი არსებული ეკონომიკური მდგომარეობით. როგორი არის ეკონომიკური მდგომარეობა და ლარის კურსი ზოგადად მსოფლიო ბირჟაზე თუ შეგიძლიათ გვითხრათ კონკრეტულად ამარჩევნების შემდეგ. რაც ხება ეკონომიკას გასული 3 წლის განმავლობაში და პლუს 3 წლის განმავლობაში, 4 წლის განმავლობაში საქართველო არის პირველ ადგილზე, როგორც ფართო რეგიონში, ასევე ევროპაში ეკონომიკური ზრდის თვალსაზრისით. 2021-2022 წლები საშუალო ეკონომიკური ზრდა იყო 9.7%. პირველ ადგილზე ვიყავით ზრდის მაჩვენებლით ფართო რეგიონში და ასევე ევროპაში და წელსაც საშუალო მაჩვენებელი პირველი 9 თვეს არის 9.8%. ანუ იმასე 18 ვიდრე იყო 3 წლიანი საშუალო მაჩვენებელი. ას ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვინარჩუნებთ სწრაფ ეკონომიკურ ზრდას. ეს არის ჩვენი მთავარი პრიორიტეტი. თქვენ იცით რა არის ჩვენი 4 წლიანი გეგმა. ჩვენ გვინდა რომ 40 მილიარდი ლარით მინიმუმ გავზარდოთ ჩვენი ეკონომიკა. აბსოლუტურად რეალურია ეს ყველაფერი იმ ტენდენციის გათვალისწინებით, რაც დღეს გვაქვს და გვინდა რომ სხედულობით უნარის გათვალისწინებით ერთულ მოსახლეს ჩვენი ეკონომიკა 4 წელიწადში გახდეს $36,000-ზე მეტი, რითაც ჩვენ გავასწრებთ უკვე 4 წელიწადში აბსოლუტურად ყველა კანდიდატ ქვეყანას, რომელსაც დღეს გახსნილი აქვს მოლაპარაკებები ევროკავშირთან. ტენდენციები არის ძალიან კარგი, გავაგრძელებთ ამაზე მუშაობას, მთავრობას ხავს ძალიან ძლიერი ეკონომიკური გუნდი, მენეჯმენტი არის ძალიან ძლიერი, შესაბამისად არწმუნებული ვართ, რომ 4 წელიწადში ყველა ეს ამოცანა სრულად შესრულდება. და ნიკა გვარამიამ გააკეთა განცხადება, სადაც ამბობს, რომ ქუჩა არის ერთადერთი ადგილი, სადაც სახელმწიფოს ბედი წყდება, როცა ყველა სხვა დემოკრატიული ინსტიტუტი მიტაცებულია. რას უნდა ნიშნავდეს თქვენი შეფასებით ეს განცხადება? Ну, ზოგადად გვარამია და ქუჩა ძალიან უცხო ცნებებია ერთმანეთისგან, ყველა თვალსაზრისით, დადებით თვალსაზრისით, პირველ რიგში ვარყოფ თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, არ გულისხმობ. ზოგადად ქუჩას რაც შეეხება, წარმატებას არჩევნებს და ქუჩას შეიძლება ზუსტად ერთი და იგივე რესურსი, ეს არის ხალხის ხარდაჭერა. გვარამიას არ აქვს ხალხის ხარდაჭერა, მის პარტიას ჩვენ მოუგეთ 890,000-ზე მეტი ხმით. ქუჩაში რა უნდა გააკეთოს ამ პირობებში, თავადაც შეგიძლიათ განსაზღვროთ. მადლობა. ფოსმენდით ირაკლი კობახიძე, ახლა ქრონიკის ეთერში რეკლამის დროა, დაგველოდეთ. პირდაპირ ეთერში ვბრუნდებით. ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი არჩევნების შემდეგ სხვადასხვა აქტორის, მათ შორის ოპოზიციისა და მათი მოკავშირეების განცხადებებს აფასებს. მამუკა მდინარაძის თქმით, საქართველოში უპრეცედენტოდ გამჭვირვალე არჩევნები ჩატარდა, თუმცა სპეკულაციები არ წყდება. მდინარაძე ეხმიანება ჰელსინკის კომისიისა და ბაიდენის ადმინისტრაციის განცხადებებს. ის ამბობს, რომ ჰელსინკის კომისიის პოზიცია იყო ქართული სახელმწიფოსა და საზოგადოების შეურაცხყოფა, ბაიდენის ადმინისტრაციის განცხადება კი არჩევნების კრიტიკული აღიარება. რაც არ უნდა გავაუნჯობესოთ, რაც არ უნდა ელექტრონული არჩევნები ვატაროთ, უკვე ისინი იმდენად დიდ შეურაცხყოფაზე გადავიდნენ ქართული საზოგადოების, ჩვენი ყველას აბსოლუტურად, რომ დღეს უკვე გვეუბნებიან, რომ 300,000 ხმა გაყავდა ელექტრონულ არჩევნებში, 300,000 ხმა. აქვეყნებენ რამდენიმე დასახლების მონაცემს და ამბობენ, როგორ ხდება ასე, რომ საქსტატის მონაცემებით ნაკლები ადამიანი ცხოვრობს, ვიდრე
არჩევნებში იღებს მონაწილეობა. მივიდა ცაგერში, ცხოვრებ ოჯახში. საქსტატის წარმომადგენელი დააფიქსირა, რომ ამ ოჯახში ცხოვრობს ორი ადამიანი. თუმცა ამ ოჯახში ჩაწერილია, თქვათ, 10 ადამიანი. და შემდეგ ჩავიდნენ დანარჩენები 1, 2, 3 დამატებით, რა ვიცი, ან 8-ვე და მისცეს ხმა. Şimdi gamodis ne bismiyeri mi tabiyo manipülatör de ambos. Rogor katso ori adam yani çıxoros. Ta rogor mitsa atma. Sakstatis monatsemebi şehesabmameba matxorebeli adgilze mqopi adamianebis raodenobas. Im khela rigebi iqo uprecedento rigebi iqo aset rigebi iqo kholod 2012 cels ta aset rigebi iqo kholod 2024 cels. Amashi kho qvela vetakhmebit ertmanets. Isini amboben rom 300000 adamiani sato ar arsebobs aseti. Убралот ესეთი ხმები გაჩნდა ფურცელზე. Ანუ აქტივობა მათი ლოგიკით ნაცვლად 2 მილიონ დაახლოებით 70000-ისა იყო 1.750.000. რაც არის საშუალოზე დაბალი აქტივობა, ხო? Ანუ რიგები მოგვეჩვენა. Არა ყოფილა რიგები. Ერთი სიახლე მათვის სიურპრიზი. Მინდა წარმოგიდგინოთ ასევე რამდენიმე შემთხვევა უკვე გამოკვეთილია და მე მინდა საზოგადოებას ჩვენს მომხრეებს მათ შორის განსაკუთრებით მოვუწოდო თუ ასეთი შემთხვევები კიდევ იყო რაზეც მე ახლა ვიტყვი გთხოვთ ვთხოვ ყველას შეგვატყობინონ უკვე რამდენიმე ფაქტი გვაქვს როდესაც ჩვენი მომხრე ამომრჩეველი მივიდა საარჩევნო უბანზე და არ აღმოჩნდა სიაში და რატო როგორც აღმოჩნდა, რაღაც გაურკვეველი ნომრებით ისინი დარეგისტრირებულები არიან დამკვირვებლებად, ანუ თქვათ მე მივედი კონკრეტული პარტიის მხარდასაჭერად თბილისში ჩემ საარჩევნო უბანზე და აღმოჩნდი დაუშვა წყალტუბოში დამკვირვებლად გაფორმებული. Და ამ გაფორმების ავტორები არიან სხვადასხვა პარტიები, აგენტურული პარტიებიდან. Თუ ხმების მოპარვას ველაპარაკობთ, ამასაც ბოლომდე ჩავყვებით. Ta bolumde davadgend vin daregistrire es khalkhi opozitsiuri partiebis damkvirebleba chveni momkhre ai khmebis moparva rom gainteresebdat realuri ai realur faktebs dagidebt zalyan male ukve arsebos da ramdenime dgheshi khval zeg maksimum ar vapirebt is sibinzure gavatarot rasats kadrulobs ori dgia batoni giorgi vashats ori dgia natsmozraobis televiziebi atrialeben mismer tsarmodgen ragats videos მათი მტკიცებით ამ ვიდეოში ვერიფიკაციის აპარატში და განთავსება ხდება უფრო ცოტა ელექტრონულ აპარატში ხდება განთავსება ერთი და იმავე პირის მიერ რამდენიმე ბიულეტენის ან საქმე გვაქვს დანაშაულთან რომ აყალბებს არჩევნებს ვიღაც ან მეორე შემთხვევაში გიორგი ვაშაძე იტყუება და საქმე გვაქვს იმ შემთხვევასთან როდესაც დღის ბოლოს კომისიის წევრი აპარატში ანთავსებს გადასატანი ყუთის რამდენიმე ბიულეტენს ჯერ აცხადებს რომ მეგობრებო ახლა ჩვენ აპარატში ყველა მერთად დამკვირვებლებს უყურებენ ყველა უყურებს უნდა მოვათავსოთ გადასატანი ყუთის ბიულეტინები და რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში ერთდიაგივე ადამიანი ანთავსებს ეს ხდებოდა ყველა იმ უბანზე სადაც გადასატანი ყუთი არსებობდა ან ამასთან გვაქვს საქმე და უბრალოდ მათ მოჭრეს თავში ვიდეო და ხალხს ატყუებენ რომ ერთადგივი ადამიანი აძლევს მას ანუ აყალბებს ახლა ამასაც ბოლომდე მიუყვები ჩვენ თქვან რომელი უბნიდან არის რომ ჩვენ შევძლოთ იდენტიფიცირება მართველმა პარტიამ მეორე ადგილზე გასულ პარტიას მოუგო დაახლოებით 890800 ხმით რამდენი ხმით უნდა მოგიგოთ რომ მიხვდეთ რომ რაღაცა სისულელეები არ ელაპარაკოთ ოპოზიციას მემართავ და ქართულ საზოგადოებას ესეთი ბინძური ფეიკები არ შეთავაზოთ და შეურაცხყოფა არ მიაყენოთ რომ 300000 ხმით გაყავდა თურმე დღეს ვათაშორის სიორიძე რომელიც არის თუ არ ვცდები ლელოს წარმომადგენელი კომისიის თავმჯდომარის მოადგილეა ცესკოსი ამბობდა რომ შეამცირა ეხა ვითომ რამე შეღავათია 200000 ხმა მოიპარაო ქართულმა ოცნებამა 300-200 შორის გაყალბების მასშტაბი ამ მასშტაბს ამ გიჟურ მასშტაბში განსხვავება არ არის პატუცემულო რომ იცოდეს იმ ადამიანმა
და ამ სიგიჟეს ძალიან უთხოვთ მოკადრებენ ქართულ საზოგადოებას. ჩვენ არ ვაპირებთ, გავუტაროთ სულ რომ აი დღესვე რომ გაჩერდნენ აგენტურული პარტიები და თქვან რომ ყველაფერი კარგად იყო. Çünkü çalıkbıt, am temas, mat tuğuyla bir sarçın olmaz, kalbi bir şeyse bolumde, am tutas, artırtman, naturma medium, kitkuarum ağardan bir şeyse, artırtman natsma, tamas, misi klasları çarmadı gelmiyor. Sayet oturma ağara bir tuğanda, xerle bir atıyorum da tuğanım, kesi gizliye, budişi, misi atıyorum, samasya tasihimiz kalbi bazula para koptu elektronlar sarçın olmuş. Arva bir elektron kavçerdet, bolumde çalıkbıt da vamxet. Titoğlu mat mavnebulobas da tkhuls isave rogorc es gavagete da upro metada tskhotashoris 2020 qlis archenebs tats sagamozdebo komissiat cheikmna da erti realuri mtkitsebuloba dades es kino kho es nanakhibor chven qolas უკვე მეოთხე დღეა ისფედი დუმ სარასამთავრობო ორგანიზაცია პარალელური დათვლის შედეგებს ისევ მალავს. სახელმწიფო პარტია სამართლიანი არჩევნებს მოუწოდებს გამოაქვეყნოს ანგარიში და ქართული ხალხის ინტერესის შესაბამისად იმოქმედოს ოპოზიციისთვის არასამთავრობო ორგანიზაციის შედეგები, რაც ცესკოს მონაცემებს ემთხვევა საინტერესო არაა. რატომ არ აინტერესებს ქართულ ოცნებას ისფედის ანგარიშის ის ნაწილი, სადაც მასობრივ გარღვევებზეა საუბარი? Da imaze rom amomrchevlis nebis tavisupleba da archevanis tavisupleba iqo srula dargveuli. Dghemde ar vitsit detalurat ra chatsera samartlian marchevnema tavis dasgunashi. Mat kartul sazogodobas miugdes erti ganzkhadeba sadas shuashi khvatashoris datseres rom mati monatsemebi da monatsemebis verifikatsia შეესაბამება ცესკოს მონაცემებს, ანუ აღიარეს არჩევნების შედეგი, თუმცა იქ არის უამრავი დეტალი, რომელიც ძალიან საინტერესოა და ისედი არ ჩქარობს და მეტიც, როგორც ისინი აცხადებენ, არც აპირებს ამ მონაცემების გამოქვეყნებას. უკვე მეორედ გააკეთეს ისეთი რა ისტორიას, არც არჩევნოს და არც არასაარჩევნოს არ ახსოვს, წინა საპარლამენტო არჩევნების შემთხვევაში მათ გააყალბეს პარალელური ხმის დათვლის მონაცემები. ახლა 26 ოქტომბრის არჩევნებზე ისინი საერთოდ უარს ამბობენ მონაცემების გამოქვეყნებაზე და ჩვენ მათ უნდა მოვთხოვოთ, უბრალოდ მათ არ უნდათ მტკიცებულება წარმოადგინონ, რომელიც აგენტურული ოპოზიციის გეგმებს შეეწინააღმდეგება, იმიტომ რომ სხვა გზა არ ქონდათ მტკიცებულების სახით სიმართლე როგორ ჩანს არის ასახული, ბევრი ტყუილიც იქნება, მაგრამ ეს ტყუილმართალი მაინც გამოაქვეყნონ. Და რაც თავარია, იქ იქნება დაწერილი, რომ ერთი ერთში პარალელური ხმის დათვლის მონაცემები ემთხვევა ცესკოს მონაცემებს, რისი გაკეთებაც არ უნდა. Და როგორც ჩვენთვის ცნობილია, და ეს უკვე ერთხელ მე პირადად განვაცხადე წინა ბრიფინგზე, ისედის ხელმძღვანელზე არის უპრეცედენტო ზეწოლა, რომ ეს არ გააკეთოს. Ჩვენ გვახსოვს 2020 წელს, როდესაც მათ გააყალბეს პარალელური დათვლები და ამით სურდათ ქვეყანაში რევოლუციის და გადატრიალების მოწყობა. Ახლა კეთილი უნდა ინებონ და წარუდგინონ საზოგადოებას ის პარალელური დათვლები, რომელიც იქნა ჩატარებული. კი, ყალბატონმა დოლიძემ გამოვიდა და პირდაპირ თქვა, რომ ემთხვევა ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ გამოქვეყნებული შედეგები მათ პარალელურ დათვლებს, მაგრამ მხოლოდ ეს განცხადება არ ყოფნის. არ უნდათ რომ სიმართლე უთხრან ხალხს. Დღეს ხო კამპანია მიდის, როგორც ამ შიდა წვრილფეხა რადიკალების ჩართულობით, გარედან სიცრუის კამპანია და საუბრობენ იმაზე, რომ თითქოს არჩევნები იყო რაღაცა დარღვევების ფონზე ჩატარდა. Რა დარღვევების ფონზე ჩატარდა ასეთი არჩევნები, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ბევრ განვითარებულ ქვეყანაში არ და ვერ ტარდება. უნგი მიმდინარეობს და ალბათ იმაზე თუ საყვედურეს, რომ რამა თქმევინა ის წინადადება ისეთს, რომ მისი დათვლები ემთხვევა ცესკოს დათვლებს და გამოქვეყნებაზე სასტიკი წითელია კანტებული ისეთს. რატომ? იმიტომ რომ საზოგადოება იტყვის, რომ ეს ისედი ხო თქვენი ორგანიზაცია და თუ თქვენი ორგანიზაცია ამბობს, რომ ცესკოს შედეგები არის სწორად დათვლილი, აბა რას გამოდიხართ და რას საუბრობთ, რომ არჩევნები გაყავდა? ამიტომაც აქვს დაკეტილი კარები ეხლა ისედს და მის ხელმძღვანელობას, რომ სხვა გამოსავალი არ იყო, რაღაცა უნდა ეთქვა და თქვა ის, იმიტომ რომ ელექტრონული არჩევნებია და გამორიცხულია, რომ აქვს სხვანაირად დაეთვალა ან ისედს და ან თუნდაც ცესკოს და შესაბამისად იძულებული გახდა, რომ ეს წინადადება ეთქვა, რომ სწორია ცესკოს დათვლები. Radio თავისუფლების ევროპის ბიუროს რედაქტორი რიკარდ იოზვიაკი ევროკავშირის გაფართოების ანგარიშიდან ამონარის სავრცელებს, რომელშიც საქართველოს შესახებაა საუბარი.
საქართველო მასევე მიაღწია უმნიშვნელო პროგრესი მცხრანაბიჯის განხორციელებაში, რომელიც დადგენილია ევროკომისიის 2023 წლის გაფართოების შესახებ ანგარიშში. Თქვენ ემსახურებით უსამშობლო აგენტებს, რომლებსაც უხარიათ საქართველოს მოქალაქეების დასჯის თეორიული პერსპექტივა ევროკავშირიდან. ასე უპასუხა მამუკა მდინარაძემ კეზარაშვილის ტელევიზიის ჟურნალისტ კითხვაზე, რომელიც ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერებას და მასთან დაკავშირებულ სპეკულაციებს ეხება. მდინარაძის თქმით, თუ საქართველოს მოქალაქეების დასჯის გადაწყვეტილებას მიიღებენ, ეს იქნება მსოფლიოში პრეცედენტი. თქვენ ემსახურებით უსამშობლო აგენტებს, რომლებსაც უხარია საქართველოს მოქალაქეების დასჯის თეორიული პერსპექტივა ევროკავშირიდან. ასევე პირდაპირ ბრალდებით, ახლა თქვენ რასაც კადულობთ, თქვენც გიხარიათ საქართველოს მოქალაქეების დასჯა ევროკავშირიდან იმისათვის, მეკითხეთ, თქვენ თუ არის საფუძველი, სამართლებრივი საფუძველი ამას ვერ ექნება. სამართლებრივი საფუძვლის გარეშე ასეთი გადაწყვეტილებები არ მიიღება პირველად მსოფლიოს და ევროპის ისტორიაში. თქვენ გინდათ ან ევროკავშირის რომელიმე ბიუროკრატს უნდა უსამშობლო აგენტებს რომ უნდა ფაქტია, რომ საქართველოს მოქალაქეები დასაჯონ ვიზის მოხსნით, ესეც სურვილი გაჩნდა, როგორც ჩანს, მე თქვენგან გავიგე პირველად, იმისათვის, რომ საქართველოს დემოკრატიული არჩევნები ჩატარდა და იმისათვის, რომ კონსერვატიულმა პარტიამ, სამშობლოს მოყვარულმა პარტიამ, ეროვნულ ინტერესებზე, ტრადიციებზე დაინტერესებულმა და მოფიქრალმა პარტიამ გაიმარჯვა და არა ფსევდოლიბერალებმა და არა აგენტებმა. ამის დასჯას ჩვენ არ დავანებებთ არავის. საქართველოს მოქალაქეს ვერ დააშანტაჟებენ და საქართველოს მოქალაქის ასეთი ბინძური დასჯის საფუძველიც არ არსებობს, იმიტომ რომ არის ოთხი სამართლებრივი კრიტერიუმი, ერთ-ერთი მაინც უნდა იყოს სახეზე, რომ ასეთი რამე ვინმე გაბედოს, იფიქროს, არათუ ჩაიდინოს. უნგრეთის პრემიერ-მინისტრი სოციალურ ქსელში საქართველოში ვიზიტის შემაჯამებელ ვიდეოს აქვეყნებს. ვიქტორ ორბანი აღნიშნავს, რომ ისევე როგორც ნებისმიერი ქვეყნის არჩევნების დროს, საქართველოშიც მოსახლეობის ნაწილი ბედნიერია, ნაწილი კი ნაკლებ კმაყოფილი. უნგრეთის პრემიერ-მინისტრი აქვე აღნიშნავს, რომ საქართველოც და უნგრეთიც მშვიდობის მხარეს დგანან. ვიქტორ ორბანმა ვიდეო კოლაში კიდევ ერთხელ გაახმოვანა თბილისში მის მიერ გაკეთებული მთავარი გზავნილი. ჩვენ ვიცით, რას ნიშნავს ომი, რადგან ომი აქვე ჩვენს სამეზობლოშია. ვიცით, თუ რამდენად მნიშვნელოვანია მშვიდობა. უნგრეთი მშვიდობის მომხრე ქვეყანაა ევროპაში. ჩვენ ვაფასებთ თქვენს ძალისხმევას, რომ თავადაც მშვიდობის მხარეს გახართ. არავის სურს საკუთარი ქვეყნის განადგურება და მისი უაზრო ომში ჩათრევა. ასე რომ გვესმის ქართველი ხალხის გადაწყვეტილება, რომელთაც ხმა მშვიდობას მისცეს. ჩვენთანაც იგივე სიტუაციაა. გილოცავთ, რომ არ დაუშვით საქართველო გამხდარიყო მეორე უკრაინა და იმავდროულად მიყვებით პროევროპულ პოლიტიკას. ჩვენ ვაფასებთ პრემიერ-მინისტრის ძალისხმევას, რომ ამ 10 წლეულის მიწურულამდე საქართველო გაწევრიანდეს ევროკავშირში, როგორც ყველაზე მეტად მომზადებული სახელმწიფო. მე თავად გავხდი ამ ძალისხმევის მოწმე. საზოგადოება ქართული განცხადებას ავრცელებს, სადაც საპარლამენტო არჩევნებს ეხმიანებიან. სამწუხაროა, როდესაც ოპოზიციური პარტიები, არასამთავრობოები და პრეზიდენტი მაკ-კეინის ინსტიტუტის ანგარიშში გაწერილი სცენარის მიხედვით გარედან იმართებიან. 2024 წლის 24 სექტემბერს გავრცელებულ განცხადებაში ჩვენმა საზოგადოებამ ყურადღება გაამახვილა 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებში გარედან ზღვარგადასული ჩარევის საფრთხეზე და მისგან გამომდინარე ყველა ნეგატიურ შედეგზე. მაგალითად, მოყვანილი იყო მაკ-კეინის ინსტიტუტის 20 სექტემბრის ანგარიში, რომელშიც იკითხებოდა ხელისუფლების შეცვლის ხოთიდან თავს მოხვეული სცენარი. სამწუხაროდ, ჩვენი პროგნოზი ახდა ზუსტად მაკ-კეინის ინსტიტუტის ანგარიშში გაწერილი სცენარის მიხედვით, რომელიც გამოქვეყნდა არჩევნებამდე ერთი თვით ადრე წარიმართა ოპოზიციური სპექტრისა და არასამთავრობოების ორკესტრირებული და გარედან მართული საპროტესტო კამპანია არჩევნების ცნობის წინააღმდეგ. საზოგადოება შევახსენებთ, რომ ამერიკული ორგანიზაციის დოკუმენტში ეწერა პარალელური ხმების დათვლის პივიტი და ეგზიტპოლების შედეგები, ასევე კრიტიკული იქნება ცენტრალური საარჩევნო კომისიის ოფიციალური არჩევნების შედეგების დამოწმებისთვის. ანუ თუ ეკა გიგაური ნინო ლომჯარიას მიერ კონტროლირებადი არასამთავრობოების დათვლის შედეგები და კეზერაშვილ გვარამიას ტელევიზიების ეგზიტპოლები არ დაემთხვეოდა ცესკოს ოფიციალურ მონაცემებს, არჩევნები წინასწარ არალეგიტიმურად ცხადდებოდა. მართლაც ფორმულასა და მთავარი არხის ეგზიტპოლების გამოქვეყნებას ქვეყნების შემდეგ ოპოზიციამ ჯერ გამარჯვება იზაიმა, ცესკოს შედეგების გამოქვეყნებისთანავე კი უაპელაციოდ და უარგუმენტოდ არჩევნები გაყალბებულად გამოაცხადა. Edison Research-ისგან ქართული ოცნების საწინააღმდეგო 12.1%-ით გაყალბება არ გაგკვირვებია. ყველა წინა წლების სტატისტიკა დოკუმენტურად დადასტურებს, რომ ამ კომპანიის კვლევებში მართველი პარტიის რეიტინგი ყოველთვის 10-14%-ის ნაკლები იყო ცესკოს საბოლოო შედეგებზე. ამ შემთხვევაში ცეს კომპანია საქართველოში არა ნამდვილი რეიტინგის დადგენას მოემსახურა,
გაუშურა, არამედ მანიპულაციებს, რათა ოპოზიციისთვის საბაბი მიეცა არჩევნების გაყალბებულად გამოცხადებისთვის. სინამდვილეში კი პირიქით გამოუვიდა სიყალბეზე მოზეიმე ოპოზიცია დღემდე ვერ გამოვიდა შოკიდან, რომელიც ცესკოს რეალური შედეგების გამოცხადებიდან მიიღეს. რა თქმა უნდა, უცხოელი პატრონების ორმაგი და სამმაგი სტანდარტების გამო ოპოზიცია, ეგრეთ წოდებული არასამთავრობოები და სალომე ზურაბიშვილი საერთოდ არ გრძნობენ უხერხულობას ორ მნიშვნელოვან ფაქტთან დაკავშირებით, რომელიც ვერ გათვალეს მაკ-კეინის ინსტიტუტის კურატორებმა. კერძოდ, ცესკოს მონაცემებს დაემთხვა არა მხოლოდ გორბის ეგზიტ პოლი, არამედ და რაც მთავარია, იმის ფედის პარალელური დათვლის შედეგი მათივე აღიარებით, რომელმაც 2020 წლის არჩევნებისას პივიტი გააყალბა. ის, რომ იმის ფედის ხელმძღვანელები თავს იკავებენ შედეგების გასაჯაროებისგან აბსურდული მოტივით, თურმე მათივე ჩატარებული კვლევა არასახავს ამ მრჩევლის რეალურ განწყობას, არის კიდევ ერთი არგუმენტი, რომ ისინი არ არიან დამოუკიდებლები თავიანთ გადაწყვეტილებებში და იმართებიან გარედან. მაკ-კეინის ინსტიტუტის ანგარიშში ასევე იყო გაწერილი, თუ ცესკო ქართულ ოცნებას გამარჯვებულად დაასახელებდა, ვის უნდა გამოეცხადებინა არჩევნები არალეგიტიმურად და რა უნდა ყოფილიყო ოპოზიციის მთავარი მოთხოვნა. ანგარიში აღნიშნული იყო ცესკო ქართულ ოცნებას გამარჯვებულად თუ გამოაცხადებს, მაგრამ აღმოჩნდება, რომ სადამკვირვებლო ჯგუფებს მნიშვნელოვნად შეუშალეს ხელი, ან ისინი განაცხადებენ სერიოზული დარღვევების შესახებ, რაც შედეგებს არასანდოს გახდის, საერთაშორისო ზეწოლა გადამწყვეტი იქნება საჩივრების განხილვის, აუდიტის ხმების დათვლისა და საჭიროების შემთხვევაში ახალი არჩევნების ჩატარების უზრუნველსაყოფად. შეგახსენებთ, რომ ერთ-ერთი პირველი, ვინც არჩევნები გაყალბებულად გამოაცხადა, სადამკვირვებლო ორგანიზაციების კოალიცია ჩემი ხმა, ეკა გიგაური, ნინო ლომჯარია, ბაია პატარაია და ასე შემდეგ იყო. ახალი არჩევნების ჩატარების მოთხოვნა კი უკვე გაისმა 28 ოქტომბერს სალომე ზურაბიშვილისა და ოპოზიციის ერთობლივ აქციაზე. მაკ-კეინის ინსტიტუტის დოკუმენტში წინასწარ იყო გაწერილი სცენარიც, რა ნაბიჯები უნდა გადაედგათ, თუ ქართული ოცნების გამარჯვებას ავტორიტეტული სადამკვირვებლო ორგანიზაცია ები აღიარებდნენ. საპროტესტო აქციები ამ შემთხვევაშიც დაიგეგმებოდა, ანგარიში ეწერა. ქართული ოცნება თუ გამოიმარჯვებს დამკვირვებლების დადასტურებით, მაშინ საერთაშორისო საზოგადოებას მოუწევს არჩევნების შემდგომი გარემოს მონიტორინგი, განსაკუთრებით კი მთავრობის რეაქციისა მოსალოდნელ პროტესტზე. მართლაც პროტესტის ორგანიზატორები ან აგდებულად მოიხსენიებენ იგივე უთოოდირისა და სხვა საერთაშორისო დამკვირვებლების დასკვნებს, ან საერთოდ იგნორირებას უკეთებენ მას. სამწუხაროდ, მაკ-კეინის ინსტიტუტის ანგარიში არის სხვა ეპიზოდებიც, მაგალითად საქართველოსთვის უვიზო რეჟიმის შეწყვეტა, რომელსაც ლობირებენ ქართული ეგრეთ წოდებული არასამთავრობო ორგანიზაციები. გვაქვს საფუძვლიანი ეჭვი, რომ კოლექტიური ოპოზიციის სალომე ზურაბიშვილის ეგრეთ წოდებული არასამთავრობოებისა და მათი პატრონების შემდეგი ნაბიჯების ემოხსენებული სცენარის რეალიზების მცდელობა იქნება. მსგავსი მოწოდებები უკვე გაისმა სალომე ზურაბიშვილისა და ოპოზიციის არაფორმალური მრჩევლის გია ხუხაშვილის მხრიდან. ჩვენ კიდევ ერთხელ ვგმობთ ქართველი ხალხისთვის ხელისუფლების შეცვლის სცენარის გარედან თავსმოხვევის მორიგ მცდელობას და მოუწოდებთ ყველა იმ დასავლურ პოლიტიკურ ძალას, რომელიც დღეს კოლექტიური ოპოზიციისა თუ მათი არასამთავრობოების უკან დგას, პატივის ცეს საქართველოს მოქალაქეების არჩევანს, ქართულ სახელმწიფო ინსტიტუტებს და კანონმდებლობას. არჩევნების შედგა ქართველმა ხალხმა არჩევანი უკვე გააკეთა და კეთილი ინებოს ყველამ და შეეგუოს იმ უდაო ფაქტს, რომ საქართველოს მართავს ქართველი ხალხი. მისასალმებელია, რომ წამყვანმა საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიებმა უკვე აღიარეს არჩევნები, ლეგიტიმაციაზე ეჭვი არ გამოუდგამთ დასავლეთის წამყვან სუბიექტებსაც და მედოვნებთ, ოპოზიცია და მათ უკან მდგომი დასავლეთის ნეოლიბერალური რადიკალებიც შეეგუებიან ქართველი ხალხის ისტორიულ არჩევანს, ომსა და მშვიდობას, კეთილდღეობასა და ნგრევას, ღირსებასა და უღირსობას შორის. კიდევ ერთხელ შევახსენებთ, ყველა საქართველოს შიგნით თუ გარეთ მოქალაქეების თავისუფალი ნებისთვის პატივისცემის ტრადიცია და არახელოვნური პოლიტიკური კრიზისის გარედან თავსმოხვევა არის ის ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი, რის გამოც საქართველო ევროატლანტიკური სივრცისკენ მიისწრაფვის. ორმაგი სტანდარტები და ამ მრჩევლისთვის ხელების გადაგრეხვის მცდელობა კი საქართველოს მოქალაქეებში დიდი მედგაცრუებას გამოიწვევს, რაც არც საქართველოსთვის იქნება კარგი და არც დასავლეთისთვის, განსაკუთრებით მათი გეოპოლიტიკური ინტერესების გათვალისწინებით. მუქარის შემცველი სტატუსების გამოქვეყნება სოციალურ ქსელში ამჯერად ქართული ოცნების პოლიტიკის მხარდამჭერი ემიგრანტების წინააღმდეგ დაიწყო. ფეისბუქ პოსტების შინაარსი ასეთია: აგროვებენ იმ ემიგრანტთა სიას, რომლებმაც არჩევნებზე ქართულ ოცნებას მისცეს ხმა, მიზანი მათი ბულინგი და შევიწროვება. ემიგრანტებმა დაიწყეს ქოცი ემიგრანტების სიის შედგენა და მერე რაც დაემართებათ მაგას ახლა არ ვიტყვი. ყველა იბრძვის როგორც შეუძლია. მომწერეთ ყველა უცხოეთში მყოფი ქოცის მონაცემები, სად რომელ ქვეყნებში არიან, საელჩოებს უნდა გადავცე, მოდით პირადში.
Amerika'şit dağıtçısı şantajı da mukarragan. Sıxoğubuli politik uri şeğe durabiz mkone kartuelabiz mimart. Tkuen tavis zakaşulis zakartuelashi xomar goniyat. Rasiyeb sadgent, ristuiz şiçit xalqda ari citromes kanonit işçeba Amerika'sa da Evropis kueqnebşi. Kargat zaikit xet Amerikis konstitutsiis pirveli mukhli. Mi ar minaxavs aseti mukara. Tu e mukrebian gamoiziot. Fashizmia, rasats isini aketeben. Მე მაქვს ინფორმაცია რამდენიმე ათეული, მინიმუმ რამდენიმე ათეული ადამიანისგან, რომ მათ მიმართ ხდება უპრეცედენტო ბულინგი. და რატომ არისო ქართული უცნობის მხარდაჭერა უცხოეთშიო დაბალიო. იმ ქვეყანაში ჰელსინკის კომისია გვეუბნება, რომ აქ უბედურება მოხდა. და თავისი ქვეყნის პრეზიდენტის ადმინისტრაციას უპირისპირდება და ჩვენ Emigrantებს რას უზავენ ახლა ისინი წარმოედგინეთ. ჩვენ ამ არჩევნებით დავამარცხეთ ფაშიზმი თავიანთი გარე ფარველებით. ვახსოვს რითი იყვნენ დაკავებული მთელი არჩევნების განმავლობაში და იგივე საგრძელებენ და ვერ შეიცვლებიან ეს ადამიანები ბულინგი შეურაცხყოფის მიყენება არ დატოვეს სფერო ყველგან რა ვიცი ახლა სპორტიდან დაწყებული ბიზნესით დამთავრებული თუ კი რაიმე სფერო არსებობს ქვეყანაში ყველგან მივიდნენ, ყველა შეურაცხყოფა მიაყენეს, ახალგაზრდებსაც მიადგნენ, ჯენზის აგინებენ, თქვენ წაგვაგებინეთ არჩევნები. თავის გარდა ყველა დამნაშავია, რომ მათმა განიცადეს ფიასკო, განიცადეს მარცხი და აღმოჩნდნენ იქ, სადაც მათი ბუნებრივი მდგომარეობა და ადგილია. ვიშაულები ვართ ამ რადიკალური ოპოზიციისგან, რადიკალური NGO სექტორისგან, მათი რადიკალი მიმდევრებისგან, ამ რაღაცა ფსევდოლიბერალურ ფაშიზმს, ხო? ისი ფუძემდებლებიც ისინი არიან საქართველოში და ესეც ახლა რაღაცა მორიგიის არის, რომ ეს ემიგრანტებზე ამას ესეთ ინფორმაციებს ავრცელებენ. ყველა მშვიდად იყოს აბსოლუტურად ნებისმიერი ადამიანი ქვეყნის შიგნით იქნება თუ ქვეყნის გარეთ იქნება, რომელიც დააღვევს კანონს, არ აქვს მნიშვნელობა ეს მოხდება ფიზიკური ზეწოლით თუ ეს მოხდება ფსიქოლოგიური ზეწოლით, ყველა დაიჯება კანონის უმკაცრესი ფორმით. ისინი ვერ იტანენ განსხვავებულ აზრს. თუ არ აზროვნებ ისე, როგორც ისინი აზროვნებენ, რომ არ უნდათ ოჯახი, არ უნდათ ტრადიცია, რა დროს სამშობლოს სიყვარულია პირდაპირ თქვა ლომჯარია, ხო? რომ ჩვენ ახლა რაღაცა სამშობლოს სიყვარული გონია ყველაფერი და მასე არ არისო. და ბევრი ამბობს, მარტო ის არ ამბობს. ეს არის სწორედ ლიბერალური ფაშიზმიც, კომუნიზმიც და ბოლშევიზმიც და ათასი უბედურება. Ცენტრალური საარჩევნო კომისია ადმინისტრაციის თანამშრომლებზე ზეწოლის შესახებ საუბრობს. პრესპიკერის განცხადებით 26 ოქტომბრის საარჩევნების დისკრედიტაციასთან ერთად ინტენსიური ხასიათი აქვს საარჩევნო ადმინისტრაციის თანამშრომლების შეურაცხყოფას, ბულინგს და სიძულვილის ენის გამოყენებას სოციალურ ქსელშიც. ცესკო აფრთხილებს ყველას ნებისმიერი განხორციელებული ზარი თუ შეტყობინება, რომელიც იქნება კანონთან წინააღმდეგობაში, გადაიგზავნება შესაბამის ორგანოებში შემდგომი რეაგირებისთვის. ზეწოლის ქვეშ არიან ყველა დონის საარჩევნო კომისიების, მათ შორის საზღვარგარეთის საარჩევნო უბნის წევრები. ზოგიერთი მათგანის პირად ტელეფონებზე შედის შეურაცხყოფელი ზარები და მუქარის შემცველი შეტყობინებები. შეურაცხყოფას, ზეწოლას, ბულინგს და სიძულვილის ენის გამოყენებას ინტენსიური ხასიათი აქვს სოციალურ ქსელებშიც. საარჩევნო ადმინისტრაცია რჩება თავისი სიტყვების ერთგული და აფრთხილებს ყველას. ნებისმიერი განხორციელებული ზარი თუ შეტყობინება, რომელიც იქნება კანონთან წინააღმდეგობაში, გადაიგზავნება შესაბამის ორგანოებში შემდგომი რეაგირებისთვის. ექსპერტი სომხეთიდან სოსი ტატიკიანი სალომე ზურაბიშვილის იმ განცხადებას ეხმიანება, რომლის მიხედვითაც საქართველოში საპარლამენტო არჩევნები სომხური კარუსელის მეშვეობით გაყალბდა. ტატიკიანის თქმით, მას ზურაბიშვილის საუბრის ასეთი სტილი არ მოსწონს. Როგორც სომხური საექსპერტო საზოგადოების წევრს, რომელიც სომხეთისა და საქართველოს ევროპულ ინტეგრაციას უჭერს მხარს, არ მომწონს სალომე ზურაბიშვილის საუბრის სტილი, რომლის თანახმადაც საქართველოში არჩევნები სომხური კარუსელის მეშვეობით გაყალბდა. ასეთ კარუსელებზე უარი ჩვენ ჯერ კიდევ 2018 წელს ვთქვით. საჭირო არ არის განტევების ვაცის ცებნა. კახა კალაძის განცხადებით მოსახლეობის დიდმა ნაწილმა არჩევანი ქვეყნის მშვიდობიან განვითარებაზე გააკეთა. დედაქალაქის მთავრობის დღევანდელ სხდომაზე კალაძემ არჩევნები 2024 შეაჯამა და თბილისელ ამომრჩეველს გამოცხადებული ნდობისთვის მადლობა გადაუხადა. მერი რადიკალური ოპოზიციის მანიპულაციებსაც გამოეხმაურა და თქვა, რომ მათ საზოგადოების დეზინფორმირებით საპროტესტო მუხტის შექმნა სურს. ჩვენი მოსახლეობის დიდმა ნაწილმა 1,120,000-მა
ამომრჩეველმა არჩევანი გააკეთა ქვეყნის მშვიდობიან განვითარებაზე, სიმშვიდეზე და წინსვლაზე. Თანდობა გამოუცხადა ქართულ ოცნებას. Მინდა თითოეულ თქვენგანს მადლობა გადაგიხადოთ უპრეცედენტო ხარდაჭერისთვის. Როგორც თბილისის მერმა, მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაგიხადოთ თქვენ თბილისელებს. თბილისის ყველა რაიონში, აბსოლუტურად ყველა უბანში ქართულმა ოცნებამ სხვა პარტიებთან შედარებით დიდი უპირატესობით გაიმარჯვა. 2012 წლის შემდეგ ასეთი ხარდაჭერა მე არ მახსოვს. მთელი საარჩევნო კამპანიის განმავლობაში საბამისად ეს მხარდაჭერა თანადგომა, რაც გამოიჩინა საქართველოს მოსახლეობამ, არის გარანტი იმისა, რომ წარმატებით დაუძლებთ ყველა გამოწვევას. რაც შეეხება რადიკალურ ოპოზიციას და მათ უსუსურ მცდელობებს ათასგვარი მანიპულაციით, საზოგადოების დეზინფორმირებით, ტყუილებით შექმნან საპროტესტო მუხტი, რასაკვირველია, იგი განწერულია მარცხისთვის. გუშინდელ დღემდე ყველაზე ძლიერი არგუმენტი და საჩივარი, რომელიც იყო დაწერილი, ეს იყო ერთ-ერთ უბანზე ორმა დამკვირვებელმა ერთმანეთი გადაკოცნაო. თუმცა გუშინ კიდევ ახალი არგუმენტი წარმოადგინეს, ეს ეხება ერთ-ერთ მილიონერ ქალბატონს, რომელიც ბეჭდებით იჯდა საარჩევნო უბანზე და თავისი ღიმილით და თვალებში ყურებით ამომრჩეველზე ახორციელებდა ზეწოლას. აი ეს აქვთ ყველაზე ძლიერი არგუმენტი დღეის მდგომარეობით, დანარჩენს ალბათ თენგო გვეტყვის. ჩვენი მშვიდობის მოყვარე, თავისუფალი სამართლიანი ხალხი არ დაუშვებს იმას, რომ ქვეყნის მართვა მიანდოს ყველანაირ სიბინძურეზე წამსვლელ ადამიანებს. რა ქვეყნის მართვაზეა, როგორ უნდა განდოთ თქვენ ხალხმა ქვეყანა, ზამთარში შეიძლება კაცმა თოვლის გუნდა არ განდოთ. 2025 წლის აპრილიდან თბილისის საერთაშორისო აეროპორტში კიდევ ერთი ევროპული ავიაკომპანია დაიწყებს ოპერირებას. საქართველოს ავიაბაზარზე შვეიცარიული ავიაკომპანია Edelweiss-ი შემოდის. Lufthansa-ს გლობალურ საავიაციო ჯგუფში შემავალი ავიაკომპანია Edelweiss-ი ციურიხი თბილისი ციურიხის მიმართულებით პირდაპირ რეისებს მომავალი წლის 12 აპრილიდან კვირაში ორი სიხშირით შეასრულებს. 2025 წლის აპრილიდან საქართველოს ავიაბაზარზე შემოდის შვეიცარიული კომპანია Edelweiss-ი და პირველად თბილისის აეროპორტის ისტორიაში ციურიხი თბილისი ციურიხი შესრულდება. საქართველოს აეროპორტების გაერთიანებამ წარმატებით დაასრულა აღნიშნული მოლაპარაკება და ამავე კომპანიის შემოსვლა ხელს შეუწყობს ჩვენი ტურისტული სეგმენტის და ინდუსტრიის განვითარებას, რადგანაც შვეიცარიელი ტურისტი გამოირჩევა მაღალ ხარჯულნარიანობით. ასეთი იყო ამ დროისთვის განვითარებული მოვლენები. დაელოდეთ ქრონიკას 17 საათზე და ქეთი ქაშაკაშვილს. ნახვამდის.